რატომ ჩდება შენი მობილურის ელემენტი ესე სწრაფად? მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მინდა შევეხო ერთ საკმაოდ საინტერესო და აქტუალურ თემას და მინდა განვიხილო ყველა ის დეტალი, რამაც შეიძლება შეუშალოს ხელი ელემენტის სწორად და კარგად მუშაობას. მხედველობაში მაქვს რა თქმა უნდა მობილურის ელემენტი და სანამ დავიწყებთ ვიდეოს, გეტყვით რომ დღეს მე არ შევეხები კონკრეტულად iPhone-ის smartphone-ებს, დავისაურებ Android-ებზე, ვიდაიდან და რადგანაც iPhone-ი არის ისეთი ბრენდი, რომელიც ალბათ თვითონ შემქმნელებმა არიციან რა სტილის ელემენტებს უშვებენ თავიანთ მოწყობილობებში, სიცივეში ითიშება ან მალე ჯდება, ანალოგიურად ხდება სიცხეში. მოკლედ iPhone-ები იქით იყოს, დავიწყოთ ჩვენი ვიდეო. მოკლედ ალბათ ხედავთ აქეთ მხარეს ჩემი smartphone-ის ეკრანს. კონკრეტულად თუ გაინტერესებთ, მოდელი არის Huawei Mate 20, საკმაოდ კარგი მოდელი, საკმაოდ კარგი, ასე ვთქვათ, მაღალი კლასის მოდელი და მოკლედ მოდი დავიწყოთ რამ შეიძლება დასვას ჩვენი მობილურის ელემენტი საკმაოდ სწრაფად. პირველ რიგში, მეგობრებო, შევეხოთ უშუალოდ დატენვის პროცესს. არასდროს არ დატენოთ თქვენი მობილური ტელეფონი 100%-დან. პროცენტამდე, არც 90-ამდე, რეკომენდირებული არის 70-დან 80%-ამდე დატენვა, იმიტომ რომ როდესაც smartphone-ი იტენება 100%-ამდე, შემდეგ ბევრი პრობლემა იქნება მას, რაც გამოიხატება უშუალოდ მუშაობის დროს, უფრო მალე ჯდება და დატენეთ თქვენი smartphone-ი ყოველთვის 70-დან 80%-ამდე. ასევე, რა თქმა უნდა, რეკომენდირებული არ არის ხამე ტელეფონის დატენვა და ასე ვთქვათ შეერთებული დატოვება, როდესაც მე პირადად ბევრს ვიცნობ, ვინც ღამე შეაერთებს ტელეფონს და დილას გამოერთებს, ამ მომენტში საკმაოდ პირდაპირ გითხრათ, ერხევა ბატარეას და ესეც არ არის რეკომენდირებული, რა თქმა უნდა. შემდეგი დეტალი, რომელიც საკმაოდ დაფუჭებს ბატარეას, მობილურის ბატარეას, არის ხშირი დატენვა. მხედველობაში მაქვს, როდესაც თქვენ smartphone-ს ტენით, უნდა დატენოთ დღეში ერთხელ და უნდა გაგიძლოთ საშუალო გამოყენების დროს მინიმუმ 1 სრული დღე. მხედველობაში მაქვს, რა თქმა უნდა, უნდა ითამაშოთ კიდევაც, უნდა გამოიყენოთ 4G, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. და ნუ თუ იმ შემთხვევაში თუ თქვენ ბატარეას უბრალოდ დედა აქვს ნატირები ბრჭყალებში, რო თქვათ და პირდაპირ რო თქვათ, ამ შემთხვევაში უბრალოდ სხვა გზა არ გაქვთ, ვისაც ახალი ტელეფონები გაქვთ, ყველა ახალ მოდელს აქვს ინტეგრირებული ბატარეა, რაც იმას ნიშნავს, რომ გაფუჭების შემთხვევაში მისი გამოცვლა არ ხდება და მოგიწევთ უბრალოდ გადაგდება ან ნაწილებად გაყიდვა, გაყიდოთ ისეთი ნაწილები, რომელიც უბრალოდ ფუნქციონირებს ჩვეულებრივად თქვენ smartphone-ში. ვადექით ყველაზე საინტერესო თემას, რაც ასე ვთქვათ, ბატარეას ყველაზე მეტად სვამს. ეს არის background პროცესები. როდესაც თქვენ გახსნით ნებისმიერ აპლიკაციას, მოდი მაგალითად გავხსნიმე Facebook-ს და როდესაც გამორთავ, აი ამ ერთი მოძრაობით გქონია, რომ აპლიკაცია ჩაიკეცა, აპლიკაცია გაითიშა და აღარ ფუნქციონირებს. Ну, раз უკაცრავად. Роდესაც ამ ყველაფერს გააკეთებთ, აპლიკაცია, რა თქმა უნდა, მაინც background-დან უკანა ფონზე აგრძელებს მუშაობას და ამ პროცესის შეშერება ჩვენ შეგვიძლია, ასე ვთქვათ, ჩვენივე ხელით. შევდივართ პარამეტრებში და აპლიკაციები და აქ თითქმის ყველა აპლიკაცია იქნება ახლა უკანა ფონზე გაშვებული ჩემს შემთხვევაში, იმიტომ რომ თითქმის რაც მაქვს ჩაწერილი, ვიყენებ აბსოლუტურად ყველას. მოკლედ, აი მაგალითად, რადგან Facebook-ი ვიხმარეთ, მოდი ვიპოვოთ Facebook-ი, ა ბატონო და მარჯვენა კუთხეში ახლა ქართულად სპეციალურად მაქვს დაყენებული მენიუ, იმიტომ რომ უფრო კარგად გაიგოთ, რას ვაკეთებ და როგორ ვაკეთებ და რა უნდა გააკეთოთ. ვაწვევით შეწყვეტას. შეწყვეტა ძალით შეჩერების შემთხვევაში ამ აპმა შესაძლოა სწორად არ იმუშაოს. ამას ვატარებთ, ეს არის ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, შეტყობინება, რაც ყველა შემთხვევაში მოგივათ, ამოგიგდებთ, ასე ვთქვათ, თქვენი ტელეფონი შეწყვეტას ვაჭერთ. ამ შემთხვევაში ანუ მთლიანად დაიხურა ჩვენი Facebook-ი, აღარ ფუნქციონირებს არც ისე და არც ასე ვთქვათ background-ზე და მოდი შევიდეთ ასევე ყველაზე საინტერესო რა არის. ნებართვები, ეგრეთ წოდებული permission-ები. კონკრეტულად Facebook-ი ჩემგან ითხოვს კამერის ნებართვას, მეხსიერება, რა თქმა უნდა, მიკროფონი არის იმ შემთხვევაში, როდესაც თქვენ აგზავნით, ასე ვთქვათ, Messenger-ში voice შეტყობინებებს. კალენდარი, კონტაქტები, მდებარეობა, ტელეფონი. ეს ყველაფერი მე მაქვს უარყოფილი. რაც უფრო მეტი, ასე ვთქვათ, ნებართვა აქვს აპლიკაციას თქვენგან აღებული, რასაც
ლოგიკურად თქვენი თანხმებით, მით უფრო სვავს თქვენს ელემენტს. მაგალითად, ეხლა მე ვნახავ Instagram-ს, Instagram-ისა თქმა უნდა მაქვს background პროცესზე გახსნილი, ასე ვთქვათ, და მოდი ამის ნებართვებით ვნახოთ. Instagram-ი ჩვენ განითხოვს კამერას, მდებარეობას, ნუ მეხსიერებას აღარ ვიტყვი, იმიტომ რომ მეხსიერება თუ არ მოითხოვა, ისე ვერ ჩაიწერთ, ლოგიკურიც არის, და ვერც გახსნით. Ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მიკროფონი აქაც კი ბატონო, კონტაქტები, ტელეფონი. რატომღაც ვფიქრობ, რომ Instagram საერთოდ არ ჭირდება ჩემი კონტაქტებში, ასე ვთქვათ, რომიალი და ამიტომ ეს ორი, ასე ვთქვათ, პუნქტი უარყოფილია ჩემს მიერ. კამერა და მდებარეობა, ნუ მდებარეობის გათიშვა შეგვიძლია, ნებისმიერ დავაწყებით უბრალოდ და აქ მოვნიშნავთ მხოლოდ ანუ იმ როდის გამოიყენოს Instagram-ა ჩვენი მდებარეობა, ყოველთვის დაშვება, ანუ სულ იქნება ეს ჩართული, მხოლოდ აპის გამოყენების გამოყენებისას დაშვება, ანუ როდესაც Instagram-ს გავხსნით, მხოლოდ მაშინ გამოიყენებს ამ ყველაფერს და უარყოფა. უარყოფა ნიშნავს, რომ ვერაზერს ვერ გამოიყენებს. მაგრამ იმ შემთხვევაში თუ თქვენ მოგინდებათ დაჩეკინება, ასე ვთქვათ, ისე ვერ დაჩეკინდებით, თუ არ გაქვთ გააქტიურებული კონკრეტულად ეს ნებართვა. ამ შემთხვევაში ადგილმდებარეობის ნებართვა. ეხლა გაჩვენებთ Play Store-ში კონკრეტულად სად წერია ნებართვების შესახებ. მაგალითისთვის მე დავსერჩავ Rubble Pools, ეს საკმაოდ პოპულარული თამაშია. ამ თამაშის შესახებ ჩამოვალთ, აქ არის აპდეიტები, ისინი, ესენი, თამაშის ინფო. და სუ დაბლა. Ну, а кесени არის უნიშნელო ინფორმაცია, როდის გამოვიდა ეს აპლიკაცია, როდის იყო ბოლო აპდეიტი, ფასები, ჩამოტვირთვის ზომა და ასე შემდეგ. აპის უფლებები, იხილეთ მეტი. Და აი აქ წერია ყველა ის ნებართვა, რასაც ითხოვს ეს აპლიკაცია ჩვენგან. Excel-ზე სრული წვდომა, Excel-ის კავშირების ნახვა, ასე შემდეგ, რაც უფრო კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რაც უფრო მეტ რამეს ითხოვს აპლიკაცია ჩვენგან, მით უფრო მეტად სვავს ტელეფონის ელემენტს. Da, კიდევ ერთი საინტერესო საკითხი, ეკრანის განათება, შევდივართ setting-ებში, ჩვენება და სიკაშკაშე და ეს უნდა გქონდეს აუცილებლად ავტომატურზე. Როგორც ხედავთ, ეხლა მე მაქვს აქ განათება ჩართული, შესაბამისად შუქი მოდის ჩემთან თან საკმაოდ და ავტომატურად თვითონ დაწია ტელეფონმა განათება. იმ შემთხვევაში თუ იქნება ცუდი განათება, რასაკვირველია, თვითონ აწევს ისევ განათებას და რაღაც კონკრეტულ ეტაპამდე მივა. როგორც იცით, ეს რომ მე ბოლომდე აუწიო და ავტომატურად გაუთიშო, საკმაოდ იმოქმედებს ეს ელემენტზე და არ გაგიკვირდეთ, რომ ესეთ შემთხვევაში თქვენი მობილური ტელეფონი უფრო მალე დაჭდება, ვიდრე იმ შემთხვევაში, რომ ან უბრალოდ თქვენი, ასე ვთქვათ, მექანიკურად დაუწიოთ, ან უბრალოდ დააყენოთ ავტომატურზე და აღარ მოგიწევთ თქვენი თითით, ასე ვთქვათ, რეგულირება აუწევთ თუ დაუწევთ. Da, bolos minda shevekho ushalt im shemtkhovas tu daushvat damteni gagipuchdat ra unda gaaketots eset shemtkhovashi ratkma unda iqidot pirlovikshi damteni da unda iqidot originali damteni nu androidis shemtkhovashi arts tu ise magali fasi aqs original damtenebs satenebs magram iPhone-ების შემთხვევაში საკმაოდ დიდ ფუფუნებას წარმოადგენს ეს ყველაფერი და არა მარტო დამტენი, არამედ ყველა აქსესუარი. ზოგადად iPhone-ის ფუნქცია რა არის, მე ვერ გეტყვით, იმიტომ რომ საქართველოში მით უმეტეს ალბათ ყველა მისით, რომ თავარი ადამიანს iPhone-ი ეჭიროს და შეერი კვდებოდეს და ტანსაცმელი არ ქონდეს და ახეულებიც იაროს, მაგრამ გაიბლატავებს იმით, რომ მას iPhone 11 Pro ჭირავს 5000 ლარიანი. სუსტად ეს დამოკიდებულება საქართველოში, თუნდაც იმიტომ, რომ ვერავინ ვერ იტყვის, რომ iPhone-ს იმ ფასში, რაც ღირს, აკმაყოფილებს იმ მოთხოვნილებებს, ანუ მონაცემები მოქვს შეხედულებაში და ვერ აკმაყოფილებს Samsung-ი ან თუნდაც Huawei. iPhone 11 Pro თუ სწორად მახსოვს, ღირს დაახლოებით 4500 ლარი და დაახლოებით 500-1000 ლარი ნაკლებ ფასში Samsung-ი და Huawei აკმაყოფილებს იმა თქვენ iPhone 11 Pro-ზე ბევრად უკეთეს მონაცემებს ვიდრე თქვენი iPhone. ამ შემთხვევაში, ნუ რა ვთქვა, არ ვიცი, უბრალოდ პეროობას ცოტა მაცდენილია ეს ყველაფერი, მაგრამ უფრო ტიპობა, მარიაჟობა, იმიტომ რომ გინდ კამერა აიღეთ, გინდ პროცესორი აიღეთ, გინდ ელემენტზე ვაფშე ხმას აღარ ვიღებ iPhone-ის ელემენტებზე, ვისაც გაქვთ, იმედია ხვდებით რა გულისხმობ, ვისაც არ გაქვთ, გეტყვით რომ iPhone-ი ელემენტისთვის არასდროს არ იყიდოთ, ნუ ალბათ არ წყიდულობენ iPhone-ს ელემენტისთვის, იმ თავარია ის მოჭმული ვაშლიე ხატოს, მაგრამ ნუ მოკლედ. და ნუ iPhone-ს ზოგადად ესეთი მაღალი ფასი ტელეფონებს იმიტომ აქვს, რომ შესაბამისად
აქსესუარები საკმაოდ ძვირი ღირს თქვენ რომ 4000 და 3000 ლარს აძლევთ ტელეფონში ერთი წლის განმავლობაში დაახლოებით 1000-დან 1500-მდე უკეთეს შემთხვევაში უფრო მეტი გეხარჯებათ უშუალოდ თქვენი iPhone-ის აქსესუარების შეძენაში. მისი პრობლემაც საერთოდ არ გვაქვს Android-ის მომხმარებლებს მინდა გითხრათ. მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო, იმედი მაქვს ჩემი რჩევები გამოგადგებათ, გაითვალისწინებთ, გამოიყენებთ. მინდა გითხრათ, რომ ძალიან ძალიან მაგარი ვიდეოები უნდა აიტვირთოს უახლოეს დღეებში, ზუსტად ვერ გეტყვით, იმიტომ რომ გადასაღებია, დასამონტაჟებელია, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, რაც თავარია ეხება ფულის გამომუშავებას, თან საკმაოდ სოლიდური თანხის გამომუშავებას, რაც უკვე დატესტილია და პირადად შემ თავზეც მაქვს გამოცდილი. თუ მოგეწონათ ვიდეო, დიდი თხოვნა იქნება, რომ დალაიკოთ, გამოიწეროთ არხი, დააკომენტაროთ, თუ რის შესახებ გინდათ, რომ გამოვიდეს შემდეგი ვიდეო. დაგეფშვიდობებით, გისურვებთ ყველას წარმატებას და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. დროებით.